ჩვენი კვირის კორესპონდენტი კი დიზაინერი გვანცა ჯანაშია. თემა მისთვის ახლობელია, თუმცა ახალი პროფესია, ცოტა თირთული. საყალო გაისტორე. და განე. აუ, კარგი გვანცა რა. როგორი ხამენ დღეს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ან აი საკაცო რა ფრაზარაყია მაგრამ რო გვასწორე და გავლოთებოდი ჩვენ კაცო And make yourself do all the things that you should. All that you do is gonna get you one day. Arau, sas, arau, sas. Nu chaiketebi, ukure gaxseni, nu chaiketebi, ase nu chaiketebi. Ukure chen qualoze karge dakhals, raktia. აი ეს ეს დაკალი როკავს აი ბევრი ბავშვების აი ნინოს მიმართავეთ ხა ნინოს ელაპარაკები რომელიც კასეტა გვეყოფა იმდენჯერ ჩავწერთ და კასეტა გვეყოფა 3 საათს ანუ კასეტის გარდა ის არის მელოდიას მოწუფე აი ეს როარი ის ფონაკა იქნება და ადამიანები მას ეცოვე ძაა პასპორტი. ასე, ასე. მაგ კარგი. როგორ დაიწყო? მარჯვნიდან დაიწყე, მარჯვნიდან. შემოვარე ასე და მარჯვნიდან დაიწყე. არა, ეს ამას როა თუ ეს აღარ მოგეშ. მოდი, ჩერტარმო, მოდი, მოდი, დაშა. თორე ცა გვაქვს, მზე გვაქვს, სახლი გვაქვს, დედაც არის. რა ვიცი, რა ვიცი. როგორ ფიქრობ, რატო არის, რატო არ ფიქრობდნენ ქართველი დიზაინერები აქამდე აი ამაზე? რა არის ამის თავარი მიზეზი? რაც უფრო მოკლე არის კითხვა. მით უფრო დავწერთ. ხო, ეხლა არ უნდა, მაგრამ ის ზოგადად რესპონდენტი და ჩაი შოუკე და დაიწყო რა ასე თავში. 36-მა თითო ის რო გააკეთოს, ფაქტიურად ერთი კარგი დიდი ფეშენ ვიკი გვაქვს. ესეთ პროექტში მე მიხარჯებით, რა თქმა უნდა, რომ დისციპლინური ყველა შეიძლება ყველა ზალზალი აუცილებლად მე გავაკეთე. ჩემი ხარჯი. Всё, ესე იგი ფაქტორად ნაპირველ ნაბიჯს გადავდგით. ალბათ